გამარჯობა, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ეს არის ჩემი საავტორო გადაცემა კონტექსტი. ერთი კვირის წინ იყო 7 აგვისტო. 12 წელი გავიდა 2008 წლის ომის დაწყებიდან თუ განახლებიდან და ეს ომი რეალურად ახლა აი ამ წუთებში გრძელდება. გრძელდება მავთუხლართებით, რომლებსაც თბილისი ვერ ამჩნევს, თბილისის ცენტრიდან არ ჩანს. ადამიანის გატაცებებით, რაც ასევე არ ჩანს თბილისის ცენტრიდან, ფსიქოლოგიური ზეწოლით, რომელსაც ხსენებული თბილისი სერიოზულად ვერც აღიქვამს და არც იმჩნევს. დღეს კი 14 აგვისტოა. 14 აგვისტო 2028 წლის წინ სუსტად ამ დღეს აფხაზეთში დაიწყო საომარი მოქმედებები და ვიყოთ გულახდილნი, დაიწყო მათ შორის ჩვენივე შეცდომების გამო. და რუსეთმა 92 წლის 14 აგვისტოს რეალურად განაახლა ომი დამოუკიდებელი საქართველოს წინააღმდეგ და იმ ომის ავტორი იყო პირი, რომელსაც პუტინზე დემოკრატ ლიდერად მივიჩნევთ ძალიან ხშირად, ანუ ბორის ელცინი. აგრეთვე მისი სამხედრო და პოლიტიკური ელიტა, აი გრაჩოვია კადრში ახლა, ჩემ ზურგს უკან, თავდაცვის ყოფილი მინისტრი, რომელმაც ერთხელ ისიც კი თქვა, რომ ამ სალდაფორმა კაცმა, რომ ქართველებმა თვითმფრინავები გადაღებეს და თავად დაბომბეს სოხუმიო. მოკლედ, რას გვერდჩოდა მაშინ რუსეთი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, მაშინ ხომ თუ გახსოვთ, ჰორიზონტზეც არ იყო ნატო და ევროკავშირი. არ არსებობდა სლოგანები ნატო აქაურობას, მაგალითად, მეტი ნატო საქართველოში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რას გვერდჩოდა და ვიყოთ გულახდილნი და ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრი, ჩემი სუბიექტური აზრია და ამ აზრს ბევრი იზიარებს ქართულ სინამდვილეში, ქართულ სივრცეში გვსჯიდა. და გვსჯიდა მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ და უპირველესად სწორედ ჩვენ გავბედეთ და მას რუსული სივრცის მაგიდა ავუშალეთ ცხადი არ გულისხმობ ხა ბალტიის სახელმწიფოებს, რომლებიც შედარებით გვიან გახდნენ ოკუპაციის შედეგად ასევე საბჭოთა სივრცის ნაწილები და შედარებით იოლად გავიდნენ, მეთქი ესეც შემიძლია ვთქვა, საბჭოთა კავშირიდან. მოკლედ, საბჭოთა კავშირი და რუსული სივრცე, რუსკი მირი ჩვენ გვსჯიდა და გვსჯიდა. ძველი საბჭოთა იმპერიაც უარყავით, მაშინ და ახალსაც თუ გულახდილნი ვიქნებით, კარი ცხვირწინ მიუჯახუნეთ და ეს გააკეთა არა მხოლოდ მაგალითად ზვიად გამსახურდიამ, გამოუცდელმა პრეზიდენტმა, დისიდენტმა ლიდერმა, არამედ გამოცდილმა ედუარდ შევარდნაძემაც. რომელმაც მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს გაწევრიანდა 93 წელს დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობაში, რუსეთთან ერთად ყოფნაზე მან შევარდნაძემ თქვა უარი და თქვა აი ესე, ვიყოთ გულახდილნი და თქვათ ღიად. 95 წელს ჩვენ გვჭირდებოდა კონსტიტუცია და შევარდნაძემ მიიღო კონსტიტუცია. შედარებით გვიან ან რამდენიმე წლის წინ ესე უფრო მართებულია რომ თქვათ, მსხვილი ენერგოპროექტები განვახორციელეთ, ჩვენ გვჭირდებოდა მაგალითად ბაქო ჯეიხანის პროექტი და არა მხოლოდ და შევარდნაძე იყო მოთავე რომ ამგვარი პროექტი განხორციელებული იყო საქართველოში. პირველი ამერიკული სამხედრო პროგრამაც განხორციელდა სწორედ შევარდნაძის მმართველობის პერიოდში, მე მას არ ვაკებ და გულწრფელად გეტყვით იმ ხანად ვიყავი მის ოპონენტთა სიაში, მის კრიტიკოსთა სიაში, მაგრამ ეს კი არ უნდა დაუკარგოთ მას ან მის წინამორბედ პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას თქვა დამოუკიდებლობის გამოცხადება სააკაშვილს თავისი წილი აქვს ამ სახელმწიფოს განვითარებაში დღევანდელ ხელისუფლებასაც ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ გვჭირდებოდა აი გავიხსენე 2001 წელი არ მეშლება წვრთნისა და აღჭურვის პროგრამა. და შევარდნაძის თავოსნობით ეს პროგრამაც განხორციელდა და რაც მთავარია, ეუთოს სტამბულის სამიტი 99 წელს რაც გადაწყდა, რომ რუსის სალდათები, ესე შემიძლია ვთქვა, გრაჩოვი ვახსენე და აი მისი მსგავსების ოკუპანტები გავიდოდნენ საქართველოსდან და შევარდნაძემ ესეც მოახერხა, მაგრამ აი შევარდნაძეც კი მოსკოვიდან დასაჯეს გაცილებით ადრე, ვიდრე ის საქართველოს სახელმწიფოსთვის სასარგებლო პოლიტიკას განახორციელებდა, ანუ დაიწყეს ომი აფხაზეთში დააწყებინეს მეთქი ესეც შემიძლია ვთქვა, პირებს, რომლებიც იყვნენ ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ მომართულნი. ასეთია რუსეთის ბოროტების იმპერიის ბუნება, რეიგანმა უწოდა ჩვენ წინა გადაცემაშიც ვახსენეთ ეს ბოროტების იმპერია, რუსეთს და ბოროტების იმპერიად წოდებულის ბუნება, ასეთი იყო რუსეთი გუშინ ელცინისას, ასეთი არის დღეს პუტინისას და მაღალი ალბათობით იქნება ხვალაც, ვინც არ უნდა იყოს მისი ლიდერი.
რაც შეეხება 14 აგვისტოს და კვლავ უნდა გავიხსენოთ ეს ამბავი დიდი მსხვერპლითა და ათასობით ქართული თუ აფხაზური უბედურებებით იყო ტრაგედია ორივე ქართველი და აფხაზიერისათვის და კიდევ კონფლიქტის საფუძველი ეთნიკური შუღლი კი იყო, მაგრამ ომს მაინც სახელმწიფოთა შორისი ომი უნდა ვუწოდოთ, ვინაიდან მასში რუსეთი აკი აღნიშნე კიდეც პირდაპირ თუ ირიბად ნამდვილად მონაწილეობდა. აფხაზეთის ისევე როგორც ზოგადად კონფლიქტების მოგვარების თემა ჩვენში ყველა კვლევა აჩვენებს ამას, ჩვენში სამწუხაროდ ნაკლებად საინტერესოა. ისევე როგორც საქართველოს დასავლეთთან ურთიერთობის თემა, დასავლეთთან ერთად ყოფნის თემა არის ნაკლებად საინტერესო ქართული საზოგადოებისათვის და სხვა მნიშვნელოვანი თემები შემოდის დღის წესრიგში. თუმცა ჩვენ ამ უკანასკნელ თემას, ანუ დასავლეთთან ურთიერთობის თემას მაინც ჯიუტად გიბოდიშებთ და ვაწვევით. დღევანდელი თემაც ზოგადად ასეთია, გვაქვს თუ არა დასავლეთთან სტრატეგიული ურთიერთობები. ჩვენი ხელისუფლება გულწრფელად ვიტყვით, ამით თავმომწონობს და ამბობს, რომ აი დღევანდელი დონე ურთიერთობებისა არ ნახულია და სამართლიანად უნდა აღვნიშნოთ, რომ ვაშინგტონი თბილისის მთავარი პარტნიორი იყო, არის და იქნება კიდეც. ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში თუ მაინც და მაინც ახლა ვინ დავასახელო არ ვიცი, სანდრო ბრეგვაძეს არ მოიყვანთ პრემიერ-მინისტრად. მაგრამ პარტნიორობა მათ შორის მართებული რჩევების მიღებასაც გულისხმობს იმ ქვეყნიდან, აი თეთრი სახლია ახლა კადრში, შეერთებული შტატები, ვაშინგტონი, თეთრი სახლი, სადაც ახლა არის პრეზიდენტი ტრამპი, ან ვთქვათ, რამდენიმე წლის წინ იყო პრეზიდენტი ობამა. მოკლედ, ეს გულისხმობს დემოკრატიის მშენებლობაში რჩევების მიღებასაც და შეუდარებლად დიდი გამოცდილება აქვს რეალურად შეერთებულ შტატებს, ჩვენზე დიდი გამოცდილება, ვიდრე ამ 30 წლის წინ არ არსებულ სახელმწიფოს, ანუ საქართველოს. დიახ, ამერიკა მიცის დემოკრატიის ფასი არსი, ჩვენ დემოკრატიის ტრადიცია სამწუხაროდ არ აგვაქვს და ეს უნდა ვაღიაროთ გულახდილად, ისევე როგორც უნდა ვთქვათ, რომ არ აგვაქვს სწორედ იმიტომ, რომ რუსეთის ინტერვენციები მოხდა ჩვენს ქვეყანაში, ოკუპაცია, ანექსია და ასე შემდეგ. არ გვაქვს, ამიტომ ამერიკის შეერთებული შტატები და ახლა დამარცვლით ვიტყვი, ამერიკის შეერთებული შტატები ევროპის ქვეყნებთან ერთად ცდილობს შეგვაქმნებინოს სახელმწიფო და კვლავ დამარცვლით ვიტყვი, გიბოდიშებთ ცხადია, თქვენ რომ ეხლა მიყურებთ ახლა მე ეთერში და მეც ვიცი, რომ რუსეთი ამ სახელმწიფოს ანგრევს, თქვენც იცით ეს, მაგრამ ამერიკა კვლავ ვიმეორებ, ცდილობს რომ აგვაშენებინოს ეს სახელმწიფო, მიუხედავად იმისა, რომ დიდი წინააღმდეგობა ხდება უპირველეს ყოვლისა ჩვენშივე დაგროვილი კომპლექსების და ასევე ჩრდილოელი ჩვენი მეზობლის მხრიდან. რა არის ამის დასტური, რომ შეერთებული შტატები ჩვენ გვეხმარება? ხა იკითხავენ ამას მაგალითად ტროლები და ასევე რუსეთის მოყვარულები. უყურეთ, მაგალითად 91 წლიდან 2020 წლამდე შეერთებული შტატები, აი ამ ხუთჯვრიანი დროშის მფლობელ სახელმწიფო საქართველოს რამდენიმე ათეული მილიარდი დოლარით დაეხმარა. ტექნიკური დახმარებები და გრანტები ხო იყო და იყო. ჯამში 18-20 მილიარდი დოლარი. აი წარმოვიდგინოთ ერთზუსტ რომ შეერთებული შტატებიდან ეს დახმარება არ ყოფილიყო, სად იქნებოდა ჩვენი აწუკე პოსტსაბჭოთა სახელმწიფო. ცხადია, დემოკრატიული სახელმწიფო თუ ვადარებთ რომელიმე მაგალითად შუა აზიურ სახელმწიფოს, მაგრამ მაინც პოსტსაბჭოთა სახელმწიფო, ლიდერი სახელმწიფო პოსტსაბჭოთა სივრცეში, მაგრამ მაინც პოსტსაბჭოთა სახელმწიფო ჩვენი სახით. ამ დახმარებაზე არანაკლებ მნიშვნელოვანია 2008 წლის აგვისტოში პრეზიდენტ ბუშის მიერ ნათქვამი დაახლოებით ეს სიტყვები. ქართულად მოვთარგმნი ახლა. ჩვენ უნდა დავეხმაროთ საქართველოს მარტო პრეზიდენტი ბუში, არამედ მისი კაბინეტის წევრებიც ამბობდნენ ამას. პრეზიდენტმა ბუშმა გამოაცხადა ამერიკის სამხედრო ჰუმანიტარული აქცია და ბევრს რომ აქვს ხელზე დახვეული წყალი შემოგვიტანა წყლის ქვეყანაშიო, წყალი კი არ შემოიტანა რეალურად შავ ზღვაში შემოსულმა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, მისმა მე-6 ფლოტმა, არამედ შემოვიდა ჩადგა ჩვენს წყლებში და რუსეთს აჩვენა, ვინ არის საქართველოს რეალური პატრიორიც და საჭიროების შემთხვევაში მფარველიც.
ეს პოლიტიკა რეალურად მარტო ბუშის პოლიტიკა არ იყო, არ არის და არც იქნება, მანამდეც და მერეც, მაგალითად კლინტონი იქნება ეს, ობამა იქნება ეს, სხვა ლიდერები შეერთებული შტატებისა ატარებდნენ და ატარებენ ამ პოლიტიკას და კვლავ მინდა გავიმეორო, თუ მაინც და მაინც რას ვერჩი ეხლა, მაგრამ ვერჩი ესე გამომდის. სანდრო ბრეგვაძე არ იქნება ჩვენი პრემიერ-მინისტრი, ისინი ამ პოლიტიკას გააგრძელებენ. ანუ მეტნაკლებად ადეკვატურნი უნდა ვიყოთ ჩვენ ამ ორმხრივ ურთიერთობებში. ოღონდ ამისათვის, რომ დასავლეთმა ზოგადად და კონკრეტულად შეერთებულმა შტატებმა უფრო თამამად დაგვიჭირონ მხარი, ამ საქართველოს, ანუ ჩვენმა ქვეყანამ, ახალმა და გამოუცდელმა დემოკრატიამ თავადაც უნდა იზრუნოს საკუთარი სუვერენიტეტის და დემოკრატიის განმტკიცებაზე. და აი ახლა მივადექი სწორედ მთავარ სათქმელს და ახლა ჩამოვასახელებ ძირითად თემებს, რომლებიც თქვენ იცით, რომელთა თაობაზეც იცით და ბევრმა თქვენგანმა ისედაც იცით ეს თემა და მე გავიმეორებ უბრალოდ. მაგალითად ეს თემებია მართლმსაჯულების რეფორმა, კლანი უნდა დასრულდეს, ამბობენ თქვათ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ან უნდა იყოს ობიექტური გამოძიება, ან არ უნდა იყოს შერჩევითი სამართალი, ხომ? პროკურატურა შეიძლება ჩატარდეს რეფორმა, პროკურატურა არ უნდა იყოს პოლიტიკური იარაღი, თქვათ რომელიმე ხელისუფლების ხელში. ეს თემები თითოეულმა თქვენგანმა იცის. პროკურატურა სასამართლოს მსგავსად უნდა იყოს კომპეტენტური, კვალიფიციური, არასაბჭოთა, ესეც შეიძლება ითქვას, და ძლიერი, აგრეთვე პოლიტიკურად მიუკერძოებელი მეთქი აქ ვთქვი და კვლავ გავიმეორებ. აგრეთვე მართლმსაჯულების რეფორმის გარდა უნდა იყოს უზრუნველყოფილი მაგალითად სიტყვის თავისუფლება. უზრუნველყოფილიაო, მეტყვით, ვინ დავასახელო, თურქმენთან შედარებით. გასაკვირველია ასეა, მაგრამ მაღალ სტანდარტს უწესებენ საქართველოს მრავალ მიზეზთა გამო. დემონსტრაციების დარბევაც არ უნდა ხდებოდეს და არ უნდა არბევდნენ, იმიტომ რომ ყოველთვის წასწდებათ ხოლმე პოსტსაბჭოთა საქართველოში, ასე მაგალითად, ძალის გადამეტებას ეს და ხშირად არსებობს სხვა გამოსავალიც გარდა ხელკეტისა, წყლისა თუ რაც თავარია ტყვიისა. 7 ნოემბერსაც არსებობდა ეს გამოსავალი, 26 მაისსაც არსებობდა და 20 ივნისსაც არსებობდა. არა? თითოეულმა თქვენგანმა იცის ამ კითხვაზე პასუხი. ვიცით რომ არსებობდა. კიდევ არჩევნები უნდა ჩატარდეს დემოკრატიულად, ტარდებოდეს დემოკრატიულად. არ უნდა იყოს კორუფცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველამ იცის ეს თემები, ეს საკითხები. მაგრამ არსებობს კიდევ მინიმუმ ერთი თემა, რომელიც პრინციპულად მნიშვნელოვანია და რომელზეც ან ხშირად არ ვსაუბრობთ ჩვენ. ესაა სტრატეგიული, ესე იტყვიან ხოლმე ინფრასტრუქტურა, უფრო სწორი იქნება თუ ვიტყვით რომ ეს არის კრიტიკული ინფრასტრუქტურა. ამ კრიტიკული ინფრასტრუქტურის გასხვისების ამბავი და ვიყოთ გულახდილნი, ყველა ხელისუფლება ასე თუ ისე მეტნაკლებად სწოდავდა ამ ხრივ ჩვენს ქვეყანაში და ძალიანაც სწოდავდა მეთქი ესეც შემიძლია თქვა. და ასეთი კრიტიკული ინფრასტრუქტურა მაგალითად თელასი. აი ეხლა გამოცხადდა რამდენიმე ხნის წინ რომ მისი წილის 25%-ს ფლობს საპარტიო ფონდი, მოგეხსენებათ, აი საგანელიძის ფონდს რომ უწოდებთ ჩვენ ის ფონდი და რომელიც წამგებიანად იქცა, ეგრა მაგის პასუხია ბოლო პერიოდია და რომელთან მიმართებაში ათობით, ასობით კითხვაა დაგროვილი და ეს ფონდი თელასის 25%-ს გაყიდის. სექტემბერში უკვე გამოცხადებულია პრაქტიკულად აუქციონი და საწყის ფასად გამოცხადებულია 10 მილიონი თუ არ ვცდები დოლარიან ლარი. შეიძლება შემეშალოს, ამიტომ მოდი ესე ვთქვათ, 10 მილიონი დოლარი, 30 მილიონი დოლარის ლარის პარკლებში. ანუ იმ ფორმალურ ბერკეტსაც კი, რომელიც გვაქვს რუსულ ხალხს უსვავ, ინტერრაოს თელასში ჩვენ რეალურად ვკარგავთ. ანუ ვერ გავაკონტროლებთ მას ისე ზედაპირულადაც კი, როგორც აქამდე ვაკონტროლებდით. ვის ეყიდის საპარტიო ფონდი თელას? ცხადი ახლა მეტყვი არ ხელისუფლების წარმომადგენლები, რომ ეს აუქციონია და აუქციონზე გადაწყდებაო. თუმცა მედიაში სახელდება რუსული ინტერრაო, რომელიც ისედაც ფლობს, აკი ვთქვი კიდეც, მისი წილის დიდ ნაწილს და გამორიცხული სულაც არ არის, რომ სწორედ ინტერრაომ შეიძინოს 24 თუ 25%, რომელიც ახლა აქვს საპარტიო ფონდს. თუმცა გაცილებით რეალურია, რომ რუსეთი ამ ბიზნესში შემოვიდეს არა ესე ღიად, არამედ უფრო დიპლომატიურად და შეფარვით და პირდაპირ კი არ იყიდოს ხსენებული 24-25%, არამედ მისი მომხრეების ხელით და კიდევ ერთხელ მინდა ვიკითხო, მაშ ვინ ყიდულობს საპარტიო ფონდის
დღევანდელ წილს 24-25%-ს. ანუ ვინ იქნება ინტერრაოს პარტნიორი თელაში? ეს სტრატეგიული ობიექტია, მეთქი ესეც შემიძლია თქვა, ანუ კრიტიკული ინფრასტრუქტურის ნაწილია. იმიტომ რომ პოლიტიკური იარაღია ეს რუსეთის იარაღთა არსენალს შორის არსებული. შემთხვევით ის ძალა თუ აპირებს თელასის ყიდვას, რომელიც ელექტროენერგიის ბიზნესში ისედაც შემოდის და ყველამ ვიცით, ან ბევრმა ჩვენგანმა ვიცით ამის თაობაზე და რუსეთიდან დენის იმპორტს მოახდენს, ვითომ დაბალანსების და ბაზრის დივერსიფიკაციის გამო, ეს უკვე სერიოზული პრობლემა შეიძლება იყოს. გამანაწილებელ ქსელში წილის მფლობელებიც, ხელისუფლების ლობისტები, ელექტროენერგიის რუსეთიდან იმპორტს თუ მოახდენენ, ეს იქნება კვლავ მეორე ძალიან სერიოზული პრობლემა. სად გადის ზღვარი საერთოდ ამ დივერსიფიცირებასა და უსაფრთხოებას შორის და კიდევ დასავლეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესია საქართველოს იყოს ენერგოდამოუკიდებელი კი არა ენერგოუსაფრთხო ქვეყანა. რუსული ელექტროენერგია კი ისევ როგორც ყველა რუსული პროდუქტი პრაქტიკულად მით უფრო თუ მასზე ხარ დამოკიდებული არის პოლიტიკური კვლავ მეორე იარაღი შენი ქვეყნის წინააღმდეგ და შენი დამოუკიდებლობის წინააღმდეგ. მიცემული ამ შემთხვევაში უკვე ჩვენს მიერ ნებით, ესეც შემიძლია ვთქვა. აი ამ დავალებასა თუ პირობას მიღებულს ჩვენი მთავარი პარტნიორისაგან ჩვენ სამწუხაროდ რთულად ვასრულებთ, მათ შორის იმითაც და იმიტომაც, რომ საპარტნიორო ფონდი, აქ ვთქვი კიდეც, ღია აუქციონზე ყიდის ხსენებულ თელას, თუმცა ეს არ არის ერთადერთი სტრატეგიული ობიექტი, კრიტიკული ინფრასტრუქტურა უფრო მართებული რომ ვიყო.